რომელიც არის უმოფრო და მდგომარეობაში. ადრე როცა ქონდა უფლება ყოველის დამზადების მაშინ ჩვენ უმთავრეს მიზანს წარმოადგენს სამომხმარებლო ბაზის კონტროლი და შესაბამისად მომხმარებლების ინტერესების დაცვა. სურსათის ეროვნული სააგენტო აქტიურად ამოწმებს სხვადასხვა მიმართულების წარმოებებს. ამ შემთხვევაში ჩვენ შევამოწმეთ ყოველის გადამამუშავებლები, სადაც არარეგისტრირებული ფიზიკური პირები ამუშავებდნენ სურსათს და გაჰქონდათ ბაზარზე. ასევე შემოწმებისას ყურადღება მიექცა ნედლეულის წარმომავლობას და გადამუშავების პირობებს. ჩვენ ასევე აქტიურად თანამშრომლობთ სხვადასხვა სექტორის არასამთავრობო ორგანიზაციებთან და ასევე დარგობრივ ასოციაციებთან, რათა მოხდეს პრობლემური საკითხების წინ წამოწევა და შემდგომში მათი გადაწყვეტა.